თეოდორე სტუდიელი. შაბათსა მეოთხე შვიდეულისასა ვითარმეთ თანააც წინა მძღვარსა, რათა ასპარეზსა შინა სათნოებისასა მავალთათვის ყოველსავე იქმოდეს, რომელი მოსწრაფედ მოიყვანებდეს, რათამცა მტერთა მიმართ ძლევა აღიღონ და გვირგვინი დაუჭნობელნი ღვაწლის დამდებელისა ღვთისაგან მოიხუნენ. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, ხორციელად მორბედთა მათ ზედამდგომელნი სხვანი რაიმე არიან, რომელნი სწავლიან ღვაწლთა მიმართ და განიზრახვენ თუ ვითარ და სადა და ოდეს შებმაუყონ მხდომთა მათთა და უკუნ აქცივნენ და სხვა რაოდენ გულსმოდგინებად მოიყვანებს და ძლევად აღჭურავს. ჯერ არს უკვე ჩვენდაცა უძლურთა ამათ და გლახაკთა, ყოვლისავე სიტყვად და სწავლად თქვენდა მიმართ, ჭეშმარიტთა მაგათ ახოვანთა და მოღვაწეთა ქრისტესთა, რომელნი იღწვით ასპარეზსა შინა მორჩილებისასა, რომელ არს წამება. რაოდენი ნუგეშინისცემად მოგიყვანებდესთ და რაოდენი სიმხნეთ, რაოდენი წადიერებად, რაოდენი გამოცდილებად კეთილსა მის ღვაწლისა თქვენისა და უფროსღა აწინდელსა ამას ჟამსა მარხვისასა, რათა მტერთა მიმართ ჩვენთა ძლევაი მოვიღოთ და გვირგვინი არასაწუთონი, არამედ საუკუნენი ღვაწლის მდებელისა ღვთისაგან მოვიხვნეთ. ვიხილოთ უკვე გნებავს თუ ვითარ იგინი გამზადებენ ღვაწლთა მიმართვისთა მათ მოწაფეთა, რათა სახისა მიერ ჩვენცა გულისხმავყოთ იგი. უკვე რა ჟამს მოიწიოს ჟამი ღვაწლისა და პირველ ჟამისაცა, რამე თუ არა განუკრძალველად განვლენ, არამედ წინათვე წვრთნიან და გამოსცდიან და შეისწავებენ და განაკრძალებენ ყოვლითავე ხარკებითა და ღონისძიებითა და მანქანებითა, ვიდრეღა უბანთაცა შინასვლად არა უტევნიან და ჭამადთაგან მავნებელთა დააბრკოლნიან და სიტყვა მათი ღამე და დღე ვითარ იტყვიან, სხვა არარაი არს არამედ თუ ვითარ განვიდენ განჩინებულისა მისგან ადგილისა და ვინა მიმართონ, ანუ ვითარ ვინ მხდომთაგანი დაამხვან. და ესრეთ არა მცირე არს ღვაწლი მათი გარნარაისთვის, რათა ძლევისა მიერ განხრწნადნი გვირგვინი მოიხუნენ და საწუთონი სასყიდელნი და მხიარულყვნენ ხილვის მოყვარენი სირცხვილითა მით ძლეულთა. აც უკვე ესენი ესრეთ არიან და მრავალი არს ამის პირისათვის ზრუნვაი მათი და გამოძიება ზედამდგომელთა და მორბედთა. ვითარ გონებთ ჩვენსა და თქვენსა, თუ რაოდენი ღვაწლი თანა გვაქვს ქონებად, რაოდენი მოღვაწეობა, რაოდენი გამოკვლევა, რაოდენი გამოძიება, რაოდენი ზრუნვა, რაოდენი მღვიძარება, რაოდენი სიფრთხილე. რამე თუ არა გამოუცდელ არს, არცა უსწავლელ, არცა სულმოკლე წინამოსაჯული იგი და წინააღმდგომი ჩვენი ეშმაკი. არამედ წინაშე ჩვენსა მდგომარე არს და მრავალსა და გამოუთქმელსა ბრძოლისა ჩვენისათვის იწურთის. თუ სადაით კერძოს წყლას, ანუ ვინა კერძო შეემთხვიოს, ანუ ვინა აკვეთოს, ანუ ვინა კერძო დააკვეთოს, ანუ ვითარ განაწონეს ისარნი თვისნი და დაურწყნეს მახენი და შეაბრკოლოს, გინა უჭენოს და დაამხვას ქვეყნად გლახაკი მონაზონი და მოღვაწე ღვთისმსახურებისა. აც უკვე არამე დიდ არს ღვაწლი ესე ჩვენი, არაფრიადი არსა მოსწრაფება ესე ჩვენი, არამე მრავალ არს ზრუნვა ესე ჩვენი, ანუ არა ზეცად მიმართ ჯერ არს აპყრობა იხილთა და თქმა ივითარმეთ, მოიხილე უფალო წმიდით სამკვიდრებელი შენით და აღადგინე ძალი შენი და მოვედ ცხოვრებად ჩვენდა. მრავალი უკვე სახმარ არ ჩვენდა დაუცადებელი ვედრებაი ამისთვის და არასადა სხვა გამყრობაი გონებისა და გული სიტყვისა ჩვენისა. არამედ ამას შინა და ესე სიმდაბლითა და შემოსვლილითა გულისათა და ესე სასოებითა და სიმხნითა სულისათა და სარწმუნოებითა ესე უზაკველითა და მორჩილებითა გამოცდილითა, რათა ამას რა ხედვიდეს მტერი, შეძრწუნდეს და უკონ იქცეს. რამე თუ არა უტეოს უფალმან სათნოებისა მოღვაწე სულ მოკლებად ყოვლადვე, არა თუ უდებ იქმნას და უქმ ვედრებად მისსა. რამე თუ იტყვის ვითარმედ, მას ესვიდა გული ჩემი და შეწევნულ იქმნა და მხიარულ იქმნეს ხორცნი ჩემნი. რამე თუ უკეთ თუ თავადი იგი შემწე იყოს ჩვენდა, ვინ შემძლებელარს წინააღმდგომად ჩვენდა. ან ვინ უძლოს დაცემად ჩვენდა, არცა ერთმა ვინ ყოვლადვე. არამედ დაღაცა თუ აღდგენ ათასეულნი და ბევრეულნი მტერნი, არავე შეეშინოს ესე ვითარსა მას, რამე თუ სახელითა უფლისათა ერეოდეს მათ და განაბნინეს იგინი. რამე თუ დაღაცა თუს რბა ჩვენი გრძელარს, ვინაიდგან გრძელდების კაცად-კაცადისა ესოდენ, გინა ისოდენ, არამედ არცა ერთი დაბრკოლება იქმნების ამის მიერ შეწევნითა უფლისათა და ძლევისა ნუგეშინისცემისათა. ხილულთა ამათ ღვაწლთა შინა ერთი დღე იღუწიან და რომელთა ძლიონ გვირგვინოსან იქმნებიან და უხარინ და მხიარულ იქმნებიან. არამედ არამტკიცე არ სიხარული მათი მრავალ ჟამ, არამედ ჟამ რაოდენმე და კვალად ვითარცა არ მძლე ქმნულნივე იყვნიან. ხოლო ჩვენთვის წინამდებარეთა ამათ ღვაწლთა და კეთილთათვის არა ესრეთ არს, რამე თუ უკეთ თუ ვინ ღირს იქმნას ძლევად, ნეტარ იქმნას და სამგზის სანატრელ. რამე თუ ერთ გზის გვირგვინოსან იქმნას გვირგვინითა უხრწნელითა და სიხარული მისი სამარადისოდ ეგოს და მხიარულება მისი და დიდება და ბრწყინვალება წინაშე არამცირედისა კრებულისა და ადვილად აღსარიცხველისა ერისა და ზომილისა სტადიონისა. არამედ წინაშე დიდისა მის სამსჯავროისა, რომლისა შინას დგენ გუნდნი და წესნი ანგელოსთანი, სადა იგი იყო შიში და ძრწოლა გამოუთქმელი, განეხვნენ რა წიგნი საქმეთა და სიტყვათანი და ხმობდეს საყვირი და ოხრიდნენ კიდენი ქვეყანისანი. ოდეს იგი ცაი ვითარცა წიგნის ტყავი წარიგრაგნოს, ხოლო ქვეყანა ძრწოდეს და ვარსკვლავნი დამოსცვიოდნენ. მზე დაბნელდეს და მთოვარე მოაკლდეს და ყოველნივე ნივთნი დაიხსნენ და შეიბღალნენ. მდინარე ცეცხლისა დიოდეს და მძაფრიად ოხრიდეს და მატლნი წამლიანი აღმოდუღდნენ. წადიერნი ჭამად ხორცსა ცოდულთასა და დანახეთქნი წვდიადნი და იწრონი გამოჩნდებოდნენ შემწყნარებელად დასჯილთა. და საკვრელნი განემზადებოდნენ დამხსნელად ძარღვთა და ნასხამთა და ტვინთა. და ვინ შემძლებელარს თითოეულად წარმოთქმად სატანჯველთა მათ და ჭირთა, რომელნი ცოდვილთა მიელიან. რამე თუ ვითარცა იგინი აღუთვალველ არიან, ეგრეთვე საშვებელნი და პატივნი მართალთანი მიუცდომელ და გამოუთქმელ არიან. ჭეშმარიტად მაშინ ვაება და უბადრუკება დიდი მოიწიოს ძლეულსა ზედა. რამე თუ ანგელოსთა კრებულისა მიერ შეურაცხ იქმნას და იყვედროს და დადგეს მჭმუნვარე და შეწუხებული და ქვემხედველი. რამე თუ ვერცა თუ ზე ახილვად შემძლებელიყოს უგუნურებისა და სიცოფისა მისისათვის. და მერმე შეკრული და გვემული მიეცეს მრისხანეთა ანგელოსთა წარყვანებად მოსასვრელად. მათ თურთა მისთა ეშმაკთა თანა და სატანჯველად ბოროტის მოქმედთა მათ ხორცთა მისთა და დასაწველად ძვირის მოქმედისა მის და ურჩისა სულისა მისისა. შთაიგდოს იგი სატანჯველთა მათ მწარეთა, რომელთა დასასრული არა აქუს. რაიმე ირგო ეგევით არმან მან, დაღაცა თუ აღსასრულადმდე სოფლისა ცხონდა და ყოველთა კაცთა გულის თქმანი აღასრულნა და განიშვა გემოთა მიერ და საცთურთა. ჭეშმარიტად იზღვია იგი ზღვევითა ბოროტითა. ჭეშმარიტად სცდა იგი ცთომითა საწყალობელითა. ჭეშმარიტად მიეღო დანგი ერთი და წარსყმიდნა ოქროისა აურაცხელნი ტალანტნი. ჭეშმარიტად განყიდა ყოველივე სიმდიდრეი თვისი დრაქმად ერთად რვალისა და მის წილ მოიყიდნა სატანჯველნი საუკუნენი. ჭეშმარიტად დღისა ერთისა და უფრო ზღა წამისა ერთისა საშვებელი აღირჩია და დასჭირდა დაუსრულებელი იგი სუფევა. უბადრუკმან უგუნურებაი შეიყვარა და განწირულმან განწირულებაი აღასრულა. ნეტარ თუმცა პირუტყვთა თანა შერაცხილიყო, ვიდრე პირმეტყველებასა და მიცემასა დაუსრულებელთა მათ სატანჯველთასა. არამედ მოვედით და გიჩვენოთ თქვენ მოღვაწება იგი ქრისტესი, რომელმან კეთილად გულისხმაყო და ყოველივე ნებაი და გულის თქმაი თვისი განყიდა და მარგარიტი იგი მრავალსასყიდლისა ქრისტე მოიყიდა, რომელი არა შეცდა საწუთოისა ამის გვემათაგან მტერისა მიერ, რამე თუ ვითარცა მაცთური შერაცხილიყო სიტყვისაებრ მოციქულთა და იგი იყო ჭეშმარიტი, რომელმან არა დაამონა თავითვისი ვნებათა, არამედ ვნებათაგან დაუმონებელ დაიცვა სული თვისი და წადიერი იქმნა. რათა მონად ხოლო უფლისად სახელ ედვას, რომელი არა შეიტყვა მრავალთა მიბაძვითა, არამედ უფროსად განბასრა და განკიცხა ყოველივე სოფელი და რაოდენი რა არს სოფლისა და მის მიერ მოკიცხულნი, რომელთა იგი საქმენი მისნი, მავნებელნი და ბოროტნი და საძაგელნი, ვითარცა კეთილნი და საწადელნი და შესაძინელნი შეიდგებნეს. რამე თუ აღვირასხნა ვნებასა ხორცთასა და შეიყვარა ქალწულებაი და უპოვარებაი და ლოცვაი და სხვანი იგი სიწმინდისა საქმენი მოძულებითა ცოდვისათა. ამან განიზრახა კეთილად, ამას დაღაცა თუ ყოვლისა სოფლისა სიმდიდრე და ყოველთა კაცთა მიერ აქუნდა დიდებაი, გარნა განაგდო ყოველივე და იჯმნა ღვთისაგან, არა რაივე დიდ იქმნა, არამედ ვითარცა დანგი ერთი, გინა შეურაცხი რაიმე და მდღევარი დიდებაი, საფასეთათვის მოუკლებელთა და პატივისა დაუსრულებელისათვის განსცვალა. და იხილე იგი, თუ ვითარ იხარებდეს მერმესამას საუკუნესა და მხიარულიყოს და ფუფუნეულ, და თუ ვითარ აკურთხევდეს კეთილსა მას განზრახვასა თვისა, და ტკბილთა მათ განზრახვათა თვისთა, და მარჯვენითთა მათთანა მოგზაურთა, და რათა არა განვაგრძო სიტყვაი ჩემი, რამე თუ არცა სიხარულისა მის არს დასასრული, არცა კვალად მწუხარებისა და ჭირისაი და სალმობისა და ტანჯვისა ცოდვილთასა. ამის ყოვლისა გულისხმის ყოფაი თანაგვაცდა მადლობა ღვთისა სამარადისოი, რომელმან იგი ღირს მყვნა ჩვენ სანატრელთა ამათ და საწადელთა საქმეთა მოღვაწებად, რომელ არს დატევებაი სოფლისა და სილტოლვაი მისგან და მონაზონება და სიწმინდით ცხოვრება. ხოლო რაიღა არს ნაკლულ, რათა სრბაი სრბასა ზედა და მოსწრაფება მოსწრაფებასა ზედა და გულსმოდგინებაი გულსმოდგინებასა ზედა შევიწყნაროთ და ვითარცა ფრთოვან ქმნულნი და მდუღარენი გულითა. სათნოებათა მიერ ღვთისა მიმართ აღვფრინდეთ და ნურა ითამცავს ცეთ ადგილ ეშმაკდა, კნინ ოდენცა შეპყრობად ჩვენდა. ამიერითგან მოისპეთ დიდების მოყვარებანი, ილტოდეთ ურჩევანი, დრტვინვანი, ცუნდრუკებანი, კადნიერებანი, სიცილნი, მრავლისმეტყველებანი, მცონარებანი, ენოვანებანი, შურნი და ხდომანი, ძვირი ზრახვანი, სიძულვილნი და ყოველნივე საძაგელნი ვნებანი. განცხადდინ და გამწყინდინ სიმდაბლე კეთილი და საწადელი და ღვთივმყოფელი და მორჩილებაი ზეცით ჩინებული და ქალწულება ქრისტეს მშობელი, სინანული განმანათლებელი, ტირილი სიხარულევანი და სხვა რაოდენიარ საქმე სათნოებათა, რომელნი იგი მომცა გვიხმან ჩვენ ყოველთა, რათა სასუფეველი ცათა დავიმკვიდროთ ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე, თანამამით და სულით წმინდითურთ, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.